აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრი 6 სახელმწიფოდან 3-მა, საქართველომ, უკრაინამ და მოლდოვამ ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე საკუთარი ძალისხმევის გაერთიანების შესახებ მიიღეს გადაწყვეტილება. კიევში ხელმოწერილი დოკუმენტის საფუძველზე შეიქმნა ახალი პლატფორმა, ასოცირების ტრიო, რომელიც მიზნად ისახავს სამივე სახელმწიფო საგარეო საქმეთა მინისტრებს შორის ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე საკონსულტაციო პლატფორმების შემუშავებას, ასევე ევროკავშირის ინსტიტუტებთან თანამშრომლობის კიდევ უფრო მეტად გაძლიერებას. Და ბოლოს, თავად აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში პოზიციების შესაძლებლად კონკრეტული მექანიზმების შემუშავებას. Აღმოსავლეთ პარტნიორობის საფუძველზე ასოცირების ტრიოს შექმნა თავისუფლად შეიძლება ჩაითვალოს საქართველოსათვის ევროკავშირის ინტეგრაციის გზაზე წინ გადადგმულ ნაბიჯად. Ჩვენ ახლა გვაქვს შესაძლებლობა მოვისმინოთ, თუკი რა განცხადებები გაკეთდა კიევში ასოცირების ტრიოს დაარსების დღეს. Ucraina ყოველთვის უჭერდა მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს, ისევე როგორც საქართველო უჭერდა მხარს უკრაინას. Ჩვენ ძალიან ბევრი რამ გვაერთიანებს. Ვართ ახლო მეგობრები. Ქონდა გარკვეული პაუზა ურთიერთობებში, მაგრამ ეს იყო ხელოვნურად შექმნილი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ჩაბარდა წარსულს. Ქონდა საუბარი აპრილის თვეში საქართველოს პრეზიდენტთან. Იმედი მქონდა, რომ ჩამოვიდა და ვიზიტით. Გარკვეული მიზეზებით ეს ვიზიტი ვერ შედგა. Იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში გვესტუმრება ქალბატონი პრეზიდენტი უკრაინაში. Დღეს შესანიშნავი დღეა. Ჩვენი სახელმწიფოების საგარეო საქმეთა სამინისტროებმა საერთო მემორანდუმს მოაწერეს ხელი. Ამ მემორანდუმის გაფორმება კარგი პირველი ნაბიჯია და საფუძველი ჩვენი სახელმწიფოების ევროკავშირში გაწევრიანების. Ჩვენ საერთო გამოწვევები და მიზნები გვაქვს. Შესაბამისად ერთად მუშაობა მეტად მნიშვნელოვანია. Ამჟამინდელ სწრაფად ცვალებად გარემოში უკიდურესად რთული იქნებოდა არსებულ გამოწვევებზე დამოუკიდებლად პასუხის გაცემა. Აღმოსავლეთ პარტნიორობის პლატფორმაზე შექმნილი ამ ახალი გაერთიანების შესახებ უფრო ვრცლად სასაუბროთ ჩვენ დღეს მოვიწვიეთ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი თორნიკე შარაშენიძე. მოგესალმებით ბატონო თორნიკე. ბატონო თორნიკე, რამ გამოიწვია აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრ სახელმწიფოებში ეს ახალი გადაჯგუფება? Ну, ეს უბრალოდ რეალობა დაფიქრდა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ აზერბაიჯანი და ბელორუსია ესენი არიან არადემოკრატიული სახელმწიფოები და მათ ევროკავშირში არც მიიღებენ არანაირად, მათი დაახლოებაც კი ევროკავშირთან გამორიცხულია და თავადაც ჩვენურად იციან თავისთავად ცხადია. Ну, რაც შეეხება სომხეთს, ის შედარებით დემოკრატიული სახელმწიფოა დაახლოებით საქართველოს დონეზე, მაგრამ სომხეთი, ну, ნებსით უნებლიეთ ორიენტირებული უფრო რუსეთზე, ვიდრე დასავლეთზე, გამომდინარე თავისი სამეზობლოში არსებული სიტუაციიდან, გამომდინარე მისი ურთიერთობით აზერბაიჯანთან, თურქეთთან, ის იძულებულია, ესე ვთქვათ, იყოს რუსეთის მფარველობის ქვეშ. Ანუ გეოპოლიტიკური კურსი მისი სხვანაირია. Მიუხედავად იმისა, რომ ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, ის შედარებით დემოკრატიული სახელმწიფოა და ამიტომაც ახლა, ну, უფრო ახლოს კი არის ევროპასთან, ვიდრე ბელორუსია და აზერბაიჯანი, მაგრამ, ну, რეალობა ის არის, რომ მეტი დაახლოება მისი ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში სომხეთის ევროკავშირთან პრინციპში სრულიად გამორიცხულია. ბატონო თორნიკე, ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ეს თქვენს მიერ ჩამოთვლილი სამი სახელმწიფო, აზერბაიჯანი, ბელორუსი და სომხეთი უარს ამბობენ საკუთარ მისწრაფებაზე გახდნენ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები? Ну, я, конечно, официально раз განაცხადის დონეზე ეს, თქვა უნდა, არ დაუფიქსირებიათ, მაგრამ ყველაფერი გასაგებია. თავისთავად ხდება, ყველაფერი გასაგებია. გავხსენოთ ევროკავშირის სასტიკი კრიტიკა ბელორუსიის მიმართ, მას შემდეგ რაც გაყავდა იქ არჩევნები და იყო უზარმაზარი საპროტესტო ტალღა. Ну, აზერბაიჯანზე საუბარი არც არის, აზერბაიჯანზე შეიძლება ითქვას, დიდი ხანია ჩაიქნია ევროკავშირმა ხელი, იმიტომ რომ ეს ქვეყანა არც ამჟღავნებს არანაირ სულ დასავლეთთან დაახლოების. გამომდინარე თავის სახელმწიფო მოწყობიდან, მოდელიდან გამომდინარე, გამომდინარე იქიდან ითუმეტეს, რომ ეხლა თითქოსა აქამდე თუ შეიძლება და საუბარი, რომ თურქეთი არის რეგიონში, ესე ვთქვათ, მოტორი დასავლეთ ინტეგრაციის, თურქეთიც ახლა ჩვენ ვხედავთ, რომ უფრო თამაშობს რეგიონულ თამაშს, რეგიონში ფიქრდება და აღნიშნავს გამოკატასტროფის და გაუკავშირდეს ევროპას და თურქეთი ამ დროს პავლეურად ხატო მოიყვანე. Თურქეთი აზერბაიჯანი ძალიან დაახლოვდნენ ბოლო პერიოდში, ჩვენ ვიცით, განსაკუთრებით ყარაბაღის მეორე ომის შემდეგ. Ასე რომ, ну, რეალურად საუბარი არა აზერბაიჯანის ევროკავშირში რაიმე გაწევრიანებას კი არა, რაიმე სერიოზულ თანამშრომლობაზე. Ну, უზა ახლა ოფიციალურად უარსატო იტყვიან, ხო? რატომ თქვა ოფიციალურად ვარი რამეზე? Იყოს ხელსაფეში არ უშლის, მაგრამ ყველამიც ის რომ ეს რეალურად დასრულებული ამ ეტაპზე მათი ურთიერთობა ევროკავშირთან. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო თორნიკე. ეს გახდათ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი თორნიკე შარაშენიძე. ასოცირების ტრიოს შექმნა ერთგვარად ნიშნავს თავად აღმოსავლეთ პარტნიორობის პოლიტიკური თვალსაზრისით კრისტალიზაციას. ასევე გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ 2024 წელს საქართველოს მთავრობა აპირებს ოფიციალურად გააკეთოს განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანების სურვილთან დაკავშირებით.